განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ორგანიზებით საჯარო გამოსვლებისა და დებატების სკოლის წლის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. დებატების ტურნირების ფინალური თამაშები ორ თემაზე: გარემოს დაცვა და ეკონომიკური განვითარება და საარჩევნო სისტემების შედგა. გამარჯვებულების სპეციალური პრიზებითა და დიპლომებით დაჯილდოვდნენ. ყველა მონაწილეს კურსის წარმატებით დასრულების სერტიფიკატი გადაეცა და გამოვლინდნენ ტოპ სპიკერებიც. ოთხთვიანი სკოლის ტურნირის ფარგლებში მოსწავლეებმა საკუთარი უნარჩვევების გამომუშავება შეძლეს, როგორიცაა დებატების კულტურა, არგუმენტირებული მსჯელობა, გუნდურობა და მოწინააღმდეგის პატივისცემა. შემაჯამებელი ტურნირი საჯარო გამოსვლებისა და დებატების მეხუთე სკოლის ვარსკვლავის გახსნით დასრულდა. საჯარო გამოსვლებისა და დებატების ტექნიკების ოთხთვიანი ტრენინგ კურსი ედეკის საგანმანათლებლო პროგრამების ფარგლებში ხორციელდება. განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრის დებატების მეხუთე სკოლის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. ეს არის ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამების ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი, რომელიც აერთიანებს ქუთაისის სხვადასხვა სკოლების მოსწავლეებს და ჩვენ ოთხთვიანი სკოლის განმავლობაში მათ ვასწავლით დებატების კულტურას, არგუმენტირებულ მსჯელობას, კვლევას, გუნდურობას, მოწინააღმდეგის პატივისცემას და ასე შემდეგ სხვადასხვა საინტერესო უნარების განვითარებას. უწყობთ ხელს, დღეს დებატები გაიმართა გარემოსდაცვის და ეკონომიკური განვითარების საკითხებზე, ასევე საარჩევნო სისტემების საკითხებზე და ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ასაკი მნიშვნელოვანია იმ ზოგად საკაცობრიო საკითხებზე ფიქრის დასაწყებად, რომელიც მთელი მსოფლიოს საზრუნავი და სატკივარია. ეს ნაბიჯები მათ ჩვენთან ერთად გადადგეს და დღეს ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ბევრი წარმატებული ბავშვი გამოვლინდა. კარლ პოპერის დებატებში მე მიიღე მონაწილეობა. ვიყავით 4 თვის მანძილზე, სწავლობდით თეორიას, ბოლოს იყო შემაჯამებელი ტურნირი, გავიდა ჩემი გუნდი ფინალში. ამასთან ერთად ავიღე პირველი ტოპ სპიკერის წოდება. მარტო იმიტომ მიხარო და ჯერ აქსარო რო ყავდა უმაგრესი ტრენერი, ძალიან მიხარია რომ შრომა დამფასდა და ასევე გავიმარჯვეთ ფინალში. დებატები არის ადგილი, სადაც ადამიანი ისრდება როგორც პიროვნულად, ასევე აქ არის უამრავი საინტერესო ადამიანი და ამ ყველაფერმა იმდენად გამზარდა და იმდენად მიმაჩვია ხალხში საუბარს, ჩემი აზრით თავისუფლად გამოხატვის შესაძლებლობებს, რომ უბრალოდ მიყვირს ამდენი ხანი ამ უნარების გარეშე, როგორ შემეძლო არსებობა. ჩემმა გუნდმა გაიმარჯვა და ძალიან დიდი გამოსვლა მივიღე მთლიანად ამ კურსით, არა მარტო დღევანდელი დღით და ანუ თითოეულს გაკვეთილი და ყოველი დღე ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, мотиваციას მაძლევდა, რომ კიდევ და კიდევ გამეგზელებინა სწავლა და ასე ვთქვათ, ერთჯერადი სამონება არ ყოფილა და ანუ ურჩევ ყველას, რომ ასე ვთქვათ, ჩაერთოს ამ სკოლაში და ასე ვთქვათ, გახდნენ მოდებატეები.